ახლა კი საუბარს ვიწყებთ იმედი ლაივის პირველ სტუმართან, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე არჩილ გორდულაძე შემოგვიერთდა სტუდიაში. საღამო მშვიდობის და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. და ესალმე ჩვენს მოყოლებას რა თქმა უნდა. სანამ შიდა პოლიტიკურ საკითხებზე დავიწყებთ მსჯელობას, გზავნილები ევროკავშირიდან, ამ შემთხვევაში ევროპარლამენტზე გავამახვილებთ ყურადღებას, უმკაცრესი განცხადებები მოვისმინეთ დღეს ევროპარლამენტის შრომიდან 324 დეპუტატის მხარდაჭერით დამტკიცდა რეზოლუცია, მიუხედავად იმისა, რომ ზოგადი შეფასება მართველი გუნდის ჩვენ ვიცით, რომ პრინციპში ფასი არ აქვს და უსამართლო ეს რეზოლუციები, მაინც რას უკავშირებთ აი ასეთ გააქტიურებულ განცხადებებს, მე გულისხმობ, რომ სანქციების მოთხოვნა ყოვლის მომცველი უმკაცრესი და საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლება კლავს ქვეყანაში დემოკრატიას და სთხოვენ აღმასრულებელ შტოს ევროკავშირისას, რომ გადამწყვეტი ზომები უნდა მიიღონ. მოდი თქვენს რომ დამეხმაროთ გახსენებაში დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებასაც უკვე თვლა ერია მე რამდენი ასეთი რეზოლუცია 6 ნამდვილად გადაცდა. 6 ნამდვილად იყო, მაგრამ კიდე ასეთი განცხადებები რამდენი კეთდება, უკვე მაგის თვლაც უკვე შეუძლებელია და ყველაფერი რატომ კეთდება რეალურად განსაკუთრებით 2021-2022 და შემდეგ პერიოდში. იმიტომ რომ თურმე აღმოჩნდა, რომ საქართველოში არსებობს ხელისუფლება, რომელმაც გაბედა და კონკრეტულ მოთხოვნებზე და მითითებების აღსრულებაზე უარი თქვა. შესაბამისად უნდა დაისაჯოს არა მხოლოდ ის ხელისუფლება, რომელიც ამ მითითებებს არ ასრულებს ქართული ოცნების გუნდის სახით, არამედ ხალხიც უნდა დაისაჯოს, რომელიც ბედავს და ირჩევს იმ ხელისუფლებას, რომლის მთავარი მიზანი არის, რომ ქვეყანა იდგეს ორფეხზე მყარად, სუვერენიტეტი გაძლიერებული და გამყარებული იყოს და ამავდროულად ეკონომიკური განვითარებაც გაგრძელდეს და თითოეულ ადამიანამდე მივიდეს ეს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, რომლებიც არა მხოლოდ საქართველოში სხვადასხვა სტატისტიკური პარამეტრით არის გამტკიცებული, არამედ ამ ყველაფერზე საუბრობს საერთაშორისო ორგანიზაციები, საუბრობენ საერთაშორისო ორგანიზაციებიც. და ჩვენ რას ვხედავთ? აი მარტივად და მასკარადად არის გადაქცეული სამწუხაროდ ევროპარლამენტი, როდესაც სურათებით, რაღაცა ტრანსპარენტებით განან ადამიანები და შოუს აწყობენ. და ვინ არის ამ სურათებზე ასახული? ასახული არიან პირდაპირ სისხლიანი რეჟიმის, მწამებლური რეჟიმის შემოქმედები და მათში მონაწილეები, მაგალითად მიხეილ სააკაშვილი, ნიკამელია, ეს ის ადამიანები არიან, რომელზედაც ისევ და ისევ ევროპულ სასამართლოს, სტრასბურგის სასამართლოს აქვს ნათქვამი, რომ ეს ადამიანების დამნაშავეები იყვნენ და სასამართლოს თუ სამართალდამცავი ორგანოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები მათ საწინააღმდეგოდ, მათი მხილება დანაშაულებში და ბრალდება და მსჯავრდება სავსებით შეესაბამება ევროპულ კანონმდებლობას და ადამიანის უფლებების ძირითად საფუძვლებსო. ამის მიუხედავად ჩვენ ვხედავთ, რომ ევროპელები და კონკრეტული ბიუროკრატიის წარმომადგენლები, რომელზედაც საუბრობ და დადასტურებულ ფაქტად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირდაპირ მართულები არიან, პირდაპირ აგენტურის წარმომადგენლები არიან, მათ შორის ეს ადამიანებიც სხვა ბევრთან ერთად ბედავენ და ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევას ახდენენ მითითებას ქართველი ხალხისაც, რომ ჩვენ უკეთესად ვიცით, ვიდრე ქართველო ხალხო, თქვენ რა არის თქვენთვის უკეთესო. აი ამ მარაზმის შემოტანა უნდათ ქართულ რეალობაში და სწორედაც ამიტომ არის და საერთოდ არ არის გასაკვირი მე შედეგები, რომ ქართულ ხალხს რეალურად ნდობა აქვს შემცირებული ევროსტრუქტურების მიმართ. და ვხედავთ, რომ ევროპა და ევროკავშირი ერთმანეთთან აბსოლუტურად დაშორებული ცნებებია და რეალურად რაც უნდა იყოს კანონის უზენაესობა, დემოკრატიული პრინციპები საერთოდ უგულებყოფილი არის, იმიტომ რომ ასე მიაჩნია სწორად იმ დიდ ძალას, რომელსაც კრებსითაც შეგვიძლია უწოდოთ ან deep state-ი, ან გლობალური გასაგებია თქვენი არგუმენტები, განსაკუთრებით ევროპარლამენტთან დაკავშირებით, რომელსაც გადაწყვეტილების მიღების ბერკეტი არ გააჩნია და ეს რეზოლუციები სარეკომენდაციო ხასიათის ამ მხოლოდ და მხოლოდ. თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ ცვლილებები შედის უვიზო მიმოსვლის შეჩერების მექანიზმში, მომავალ კვირას არის დაგეგმილი შეხვედრა, სადაც ერთ-ერთ საკითხად არის საქართველოს საკითხი გატანილი, საქართველოში არსებული სიტუაცია. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჯერ კიდევ თავმჯდომარე ქვეყანა არის პოლონეთი, ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანას გულისხმობ. ჩვენ ვნახეთ ასევე პრემიერ ტუსკის გამოსვლა, რომელიც ძალიან კრიტიკული იყო საქართველოს მისამართით და ის აქცენტს აკეთებდა უვიზო მიმოსვლის მექანიზმის გამარტივებას, შეჩერების გამარტივებაზე. ამ თვალსაზრისით უნდა ველოდოთ თუ არა რაიმე გადაწყვეტილებას ევროპული მხარისპირიდან უახლოეს პერიოდში, როცა შეიძლება ერთ დღეს დავდგეთ რეალობის წინაშე, რომ უვიზო მიმოსვლა შეჩერდეს. რა მოლოდინი გაქვთ?
ჯერ უნდა ვთქვათ, რომ ამ შეთანხმებას იდეაში შესაძლებელია მის უკან ასე ვთქვათ, ლაითმოტივად გასდევს სიტყვები საქართველოს და საქართველოს წინააღმდეგ, იმიტომ რომ პირველ რიგში საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელიც ბედავს და ამბობს, რომ დიახ, ჩემს ქვეყნის თაობაზე, ჩემს ქვეყანაში უნდა იყოს გადაწყვეტილებები მიღებული და არა ვინმეს მითითებით, ვინმეს თითის დაქნებით. სხვა ბერკეტებთან ერთად, ერთ-ერთ საშუალებად ზუსტადაც რომ ვიზა ლიბერალიზაცია აირჩია კონკრეტულმა ძალამ, იმიტომ რომ ეს ქართული საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი. მათ შორის ზუსტად იგივე არის რუსის და რუსობის იარლიკის მიწევების მცდელობაც, იმიტომ რომ ყველაფერზე საზოგადოება მათ აქვთ აღქმა, რომ საზოგადოება ამ ყველაფერზე რეაგირებს. ხო, ყველაფერი სცადეს, ხო? სცადეს ქუჩების დანგრევა, გადაწვა, დააზიანეს სახელმწიფო ქონება, კერძო საკუთრებები, ადამიანების ცოცხლა დაწვაც სცადეს. ამავდროულად ქალბატონი ლურა ტორტონი გამოდიოდა და საუბრობდა გაკვირვებული. ობიექტურად გაკვირვებული, რომ მსხვერპლი ამ ყველაფერს რატომ არ მოყვაო. ეხლა კიდევ ერთი ბერკეტი უნდა ხელში რომ დაიჭირონ, რომ ქართულ საზოგადოებას პირდაპირ მიუთითონ, რომ თქვენ თუ არ მიიღებთ გადაწყვეტილებას და ქართული ოცნების ხელისუფლებას არ გაუშვებთ სახლში, კიდევ საკითხავია რა გზებით, გავიხსენოთ მაგალითად შვედეთის წარმომადგენელი მაიდანს რო გვპირდებოდა და მაიდანის მოწყობას რომ უთითებდა ამ რეალურად საქართველოში მოქმედ ქართული სახელი და გვარის მქონე აგენტურას, ამ გზებით საბოლოო ჯამში უნდა მივიდეთ იქამდე, რომ ქართულმა საზოგადოებამ იმის შიშით რომ თავისუფლად არ იმოგზაუროს ევროპაში სუვერენიტეტზე და იდეაში საბჭოთა კავშირში ის გამოც გავიქეცით ჩვენ და რის გამოც ადამიანებმა თავიანთი სიცოცხლე გაიღეს, ჯანმრთელობა შესწირეს ბოლშევიკთან ბრძოლას, თანამედროვე ბოლშევიკს ვიღებთ ეხლა რომ ჩვენთან არ არის ჩვენი იმპერია, ვინ ჩვენ მითითებას არ დაემორჩილება, მის წინააღმდეგ აბსოლუტურ უმრავლეს შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ რეპრესიები და ეს ყველაფერი გადამოთარგმნილი არის მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით და საზოგადოებასაც კარგად ახსოვს, რომ ზუსტად იმიტომ, რომ ის მონოპოვარი, რასაც თავისუფალი მიმოსვლა ქვია, რომელიც ისევ და ისევ ქართული ოცნების გუნდის გამოისობით აქვს ქართულ საზოგადოებას და ჩვენ ყველას ამავდროულად იმისაც რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო და არავითარი სამართლებრივი საფუძველი არ ყოფილიყო ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებისა, ჩვენ საკანონმდებლო ცვლილებები განვახორციელეთ წლების განმავლობაში რამდენჯერმე. მათ შორის ეს ცვლილებები კონკრეტულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა საკონსტიტუციო სასამართლოშიც კი გაასაჩივრებს და ეხლა საკონსტიტუციო სასამართლოში ჩვენ გვიწევს იმის მტკიცება, რომ ჩვენ მიერ მიღებული საკანონმდებლო ცვლილებები სწორედაც იმ მიზანს ემსახურება, რომ ვიზა ლიბერალიზაცია არ შეგვიჩერდეს. არავითარი სამართლებრივი საფუძველი რეალურად არ არსებობს, მაგრამ ერთი კარგი საშუალებაა იმისათვის, რომ პოლიტიკური განცხადებები გაკეთდეს და გაკეთეს ეს როგორც ევროპარლამენტარების მხრიდან, ასევე სხვადასხვა პოლიტიკური თანამდებობის მხრიდან, ქვეყნის ლიდერის მხრიდან, რომელიც იმ ქვეყნების ლიდერების მხრიდან, სადაც სუვერენიტეტი საერთოდ ნულს ქვემოთ არის უკვე, არავითარი სუვერენიტეტზე და დამოუკიდებლობაზე საუბარიც კი არ შეიძლება იყოს და ამავდროულად კონკრეტულმა ტელევიზიებმა, მართულმა არხებმა ჩვენს ქვეყანაში რეპორტაჟები მოამზადონ, აგენტურის წარმომადგენლებმა ისაუბრონ, რომ ხალხო, თუ გინდათ რომ თავისუფლად გადაადგილდეთ, თავისუფლად იმოგზაუროთ, მაშინ ქართული ოცნების ხელისუფლებას, ანუ თქვენს მიერ არჩეულ ხელისუფლებას უარი უთხარით და ჩამოაგდეთ. ეს არის რეალური მიზანი. რომ სიტყვიერი მუქარის არ გაცდება, მოკლედ ასე ვთქვათ, განცხადებების ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ არავითარი საფუძველი იმასთან დაკავშირებით, რომ მიღებული იყოს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, ბუნებაში არ არსებობს. განცხადებები შეიძლება გაკეთდეს და არაერთი რომელიც წარსულშიც კეთდებოდა. მათ შორის სულ რამდენიმე ხნის წინ კოლექტიური ნაცმოძრაობის წარმომადგენლები ხო ამბობდნენ, რომ დიახ, რომ შეჩერდეს ეს პრობლემას არ წარმოადგენს და იმიტომ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი, რომ საბოლოო ჯამში ქართულმა ხალხმა აირჩიოს ის ხელისუფლება, რომელიც იდეაში ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოა, მაგრამ მშვენივრად დგება deep state-ის სასარგებლო გზაზე და ერთ-ერთი მათი წარმომადგენლის არ იყოს ალფეხსაც მშვენივრად იხტუნაებსო. ეს არის რეალურად მიზანი. კიდევ ერთი ბერკეტი არსებობდეს და მექანიზმი არსებობდეს იმისათვის, რომ საზოგადოებაზე ზეწოლა მოხდეს და თან ნახეთ მთავარი ალოგიკურობა რაშია, ჯერ ერთი რომ პატივს არცემენ ქართული ხალხის გადაწყვეტილებას. საუბრობენ მაგალითად თუნდაც აი ეუთო ოდირთან დაკავშირებით. ეუთო ოდირის დასკვნა საერთოდ არავის არ აინტერესებს, იმიტომ არ აინტერესებს, რომ იქ წერია, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არის არჩეული და არჩევნები ჩატარდა თავისუფალ რეჟიმში. ამას დამატებული საერთოდ არ აინტერესებთ ის, რომ რა ეკონომიკური წინსვლა, რა თქვათ, რა დემოკრატიული
რეფორმები ტარდება ჩვენს ქვეყანაში და ამის საპირწონედ თავარი უნდა იყოს, რომ როგორმე ქართულ ხალხს დაავალდებულონ და ამავდროულად დააშინონ, რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ თქვენ რა ბენეფიტებს გაქვთ, ამ ბენეფიტებს გაგიგრობთ. შანტაჟის ენა ჩვეულებრივია. შესაძლოა მოყვანილი იქნას ადამიანის უფლებრივი მდგომარეობა, ეს არის ახალი მიზეზები და ახალი საფუძვლები, რომლებიც ჩაიწერება საბოლოო ჯამში შეწყვეტის მექანიზმში, რომელიც ამ დრომდე არ არის განხორციელებული. საინტერესო საკითხი. ბევრი სხვადასხვა მიზეზია, ნუ მათ შორის ოქროს პასპორტების მიცემის თემაც კი შეიძლება გახდეს ანალოგიური მსჯელობის საფუძველი, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზია ადამიანის უფლებების მდგომარეობა. ამ მხრივ ხელისუფლებას ხშირად აკრიტიკებენ ევროკავშირში, ხშირად აკრიტიკებენ საქართველოში, მათ შორის NGO-ები, რომლებიც ამბობენ, რომ ხელისუფლება იღებს რუსულ კანონებს, ისინი არ აპირებენ რუსული სტილით იცხოვრონ და ასე შემდეგ, ბევრი სხვადასხვა ტიპის განცხადება გაკეთდა. აი როგორ ფიქრობთ, ეს განცხადებები და განწყობები, რომლებიც აქვთ ამ ორგანიზაციებს და ჩააქვთ ბრიუსელში, რა გავლენას მოახდენს? ვეთანხმებთ. ქართული ოცნების გუნდი არ ვაპირებთ, რომ რუსული მეთოდებით ვიყოთ ხელისუფლებაში, რუსული კანონები ვიღოთ და ასე შემდეგ. მართალია. და ეს არის ჩვენი სულისკვეთებაც. ამავდროულად ისიც მართალია, რომ ჩვენს ქვეყანაში მიღებული კანონები ემსახურება ისევ და ისევ კანონის უზენაესობას, საზოგადოების უსაფრთხოებას, დაცვას და ისევ და ისევ იმ სუვერენიტეტის გაძლიერებას, რომელზეც ხშირად ვსაუბრობ და ამ სიტყვის ხსენებაც კი გაგახსენებთ 2023 წელს, 2022 წელს, როგორ სადეს რომ ეს ყოფილიყო პირდაპირ რუსეთთან დაკავშირებული. თურმე რაც სუვერენიტეტიც კი რუსული არის. აქამდე არიან ეს ადამიანები მისულები და ამაზე აწყობენ მთელ თავიანთ კამპანიას. ერთი რამე არის, როგორ შეიძლება დემოკრატიის უკუსვლაზე ან ადამიანის უფლებების შეზღუდვაზე ვისაუბროთ და ისაუბრონ იმ ადამიანებმა, რომლებიც მაგალითად სირიის ხელისუფალს და ვიცით ვინც არიან სირიაში ეხლა ხელისუფლებაში პირდაპირ ხელს ართმევენ, ჩადიან მასთან, სურათებს იღებენ და ამავდროულად ჩვენ ვხედავთ კადრებს პირდაპირ ადამიანებს როგორ ხოცავენ ქუჩაში, როგორ აწამებენ, საოცარი სისასტიკით ეპრობიან და თურმე იქ ადამიანის უფლებები დაცულია და საქართველოში გვაქვს უკუსვლა და ამავდროულად ამის საპირწონედ ჩვენ ვხედავთ არაერთ საერთაშორისო შეთანხმებას, სადაც უბრალოდ სტატისტიკას და შეფასებას, სადაც პირიქით არის, რომ ადამიანის უფლებების მაღალ დონეზე არის საქართველოში დაცული. და რას გვეუბნებიან ახლა ეს ადამიანები, რომ ეს ხალხი პირდაპირ მართული ადამიანები, რომ ჩვენს ქვეყანაში ადამიანთა უფლებები იყო მაღალ დონეზე 2003-2012 წლებში, სადაც გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა იყო ქუჩებში და ადამიანებში, სახლებში, ოჯახებში და ამის შემდეგ მოხდა ადამიანების უფლებების დარღვევა. აი, ზუსტად ამიტომაც არის კიდევ ერთი მაგალითი და ამას არაერთხელ არ გავიმეორებთ, რომ სწორედ ასეთი უსამართლო განცხადებების გამო, ასეთი უსამართლო ქცევების და დამოკიდებულებების გამო არის, რომ საზოგადოებას აქვს უარყოფითი განცდა და პირიქით ნდობა ეკარგება ნებისმიერ დასავლურისა და ევროპულისათვის. ეს არ გვინდა ჩვენ. ამას ვეუბნებით ჩვენ ზუსტად ამ ადამიანებს, რომლებიც ჩაბუდებულები არიან სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა ინსტიტუციაში, რომ თქვენი განცხადებები ისევ და ისევ თქვენზე მოქმედებს და ევროპის და ევროპულობის იდეის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა არავინ არ ეკითხება მათ რამე განცხადების გაკეთებას, იმიტომ რომ ასეთია დავალება. თქვენ ახსენეთ ეუთო ოდილის საკითხი და ჩვენ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს თემა დაძრა ბრიტანეთის საელჩომ თავის განცხადებაში, სადაც ასევე წუხილია გამოთქმული, რომ ვერ შეძლო საარჩევნოდ გრანტების გაცემა 4 ორგანიზაციაზე და ამ ორგანიზაციების როლიც ჩვენს საჯარო პოლიტიკურ ცხოვრებაში ესეც მნიშვნელოვანი საკითხია და დარწმუნებული ვარ, ამაზეც ისაუბრებთ. ეს განცხადება აიტაცა ოპოზიციამ და დაიწყო პირდაპირ მტკიცება იმისა, რომ ესე იგი დამკვირვებლების გარეშე ჩატარდება მთლიანად მუნიციპალური არჩევნები, ეს კი ნიშნავს, რომ ხელისუფლებას არ აინტერესებს ზოგადად საერთაშორისო პარტნიორების პოზიცია და პირდაპირ გადაწყვეტილია რა უნდა დაიწეროს შედეგად ამ არჩევნებში. მოდით ახლა საარჩევნო კონტექსტზე გადავიდეთ. შეუძლებელია რომ ამ საკითხს არ შევეხოთ უფრო ფართო მასშტაბში. ჩვენ ვხედავთ, რომ ადგილობრივი აგენტურა ეყრდნობა უცხოელების განცხადებებს, რომელთა განცხადებების ადგილობრივი აგენტურის განცხადებებს ეყრდნობა. ჩაკეტილი წრეა. ერთი მეორეზე საუბრობს, მეორე პირველზე და ამ ჩაკეტილ წრეში უნდათ რომ აცხოვრო მთელი საზოგადოება.
მაგრამ ხალხიც ყველაფერს ძალიან კარგად ხედავს და ზუსტად ამიტომ არის რომ მათ მინდობა სულ უფრო კლებადია და სულ უფრო ცოტა ადამიანი არის ქუჩაში გამოსული, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ცხადზე ცხადია. მიზანი რა არის უკვე არჩევნების დისკრედიტაციის მსვლელობასთან გვაქვს? პირდაპირ განცხადებები არის ამასთან დაკავშირებით გაკეთებული. მაგალითად, ხო, სულ რამდენიმე ხნის წინანდელია ქალბატონი ელენე ხოშტარია საუბრობდა, რომ დიახ, არჩევნების დღე და შემდგომი დღე უნდა იყოს, რა ვიცი, უბედურება ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ისევ და ისევ ელეგიტიმაცია მოხდეს არჩევნების და ხალხის მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა. და ეს რა ახალია რამე განსაკუთრებულია, წარსულში სტრატეგიის პრინციპში სიახლეები არ არის, მაგრამ საინტერესოა ეხლა მოდით ის პროცესი შევაფასოთ. 24 წლები. კი ბატონო, გეთანხმებით ის პროცესი შევაფასოთ, რომელიც ახლა მიმდინარეობს. ბარიერგადალახული პარტიების ნაწილმა გადაწყვიტა, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ამას ამბობენ, მეორე ნაწილი ამ პროცესს ეწინააღმდეგება. ეს რა სქემა ან რა ტიპის თამაშია? ჯერ ერთი კატეგორიულად არ დაგეთანხმებით გამოთქმაში გადაწყვიტა. იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში მაინც აქეთკენ მიდიან, კი ბატონო. ამ პირებს რეალურად არც არავინ არაფერს არ ეკითხება და მით უმეტეს რაიმე გადაწყვეტილების მიღებას. როდესაც ადამიანი აგენტია, აგენტს არაფერს არ ეკითხებიან, აგენტს აძლევენ დავალებას, რომლის შეპასუხება შესაძლოა ან კითხვა შესაძლებელია მხოლოდ ერთი იყოს, რამდენად სწრაფად უნდა შეასრულოს ეს დავალება. და რამდენ ბრუტალური მეთოდებით უნდა სწადოს ამ დავალების შესრულება. რეალურად ეხლა ჩვენ რას ვხედავთ? რომ ჩვენ გვყავს საპარლამენტო არჩევნების ფარგლებში და შედეგად ბარიერი გადალახა 4 პარტია. და ვინ არიან ეს 4 პარტიის წარმომადგენლები? ძველი ნაცები, ახალი ნაცები, ლელო ნაცები და გახარიელი ნაცები. ეხლა ცდილობენ ისევ და ისევ გარედან მიღებული დავალების შესაბამისად, რომ რამენაირად საზოგადოებაში აღქმა გააჩინონ, რომ ძველი ნაცები და ახალი ნაცები, ლელო ნაცებს და გახარია ნაცებს ეწინააღმდეგებიან. რომ როგორმე გაათეთრონ, გარეცხონ და ის ჭუჭყი, რასაც ნაცობა ქვია, ჩამორეცხონ ლელოელებს და გახარიელებს. რომ ამითი მაინც სცადონ, რომ მათი მხარდაჭერა საზოგადოებაში გააზარდონ, მათ შორის იმ გადაუწყვეტელი ამორჩევლების ხმებიც ამათგან იყოს მიმართული. აი ამის მცდელობა არის. ამას ტესტავენ რეალურად და არავინ არ დაიჯეროს, რომ ძველი ნაცები და ახალი ნაცები რაიმეს წინააღმდეგობაში არიან ლელოებთან ან გახარიელებთან. პირდაპირ თანხმედრა აქვთ, ეს ხომ ხელის გულზეც ჩანს. მაგალითად, ლელო არის ამისი კლასიკური შემთხვევა, სალომე სამადაშვილი, ხაზარაძე ჯაფარიძე და ელისაშვილის ერთობა როგორ შეიკრიბა, ჯერ ერთმანეთს ლანძღავდნენ, უშუალო სიტყვებით მოიხსენებდნენ ლამიც. ხელით გაიწიეს ერთმანეთზე, მაგრამ მიიღეს მერე დავალება, იმიტომ რომ სირედით მაინც თუ გაერთიანდებოდნენ, აქ ჰქონდათ მის პატრონს ჰქონდა აღქმა, რომ საზოგადოების კონსოლიდაციას მოახდენდა და ხმების რამოდენიმე პროცენტი მაინც მოემატებოდა და შედეგად მივიღეთ, რომ გაერთიანდნენ, ჩაიხუტნენ ერთმანეთს. ზუსტად ესეთივე ჩახუტებულები არიან ეხლაც. მიუხედავად იმისა, რომ პიროვნულად ვერ იტანენ ერთმანეთს, მათი გაერთიანება დავალების შესაბამისია და ეხლა ცდილობს მათი პატრონი გატესტოს საზოგადოება რამდენად წამოეგება მათ მიერ გადაგდებულ ანკეს, რომ ლელოელი და გახარიელი ნაცები ძველ და ახალ ნაცებისგან განსხვავებულები არიან. და საბოლოო ჯამში შეიძლება იქამდეც კი მივიდნენ, გააჩნია როგორი მოცემულობა იქნება აგვისტოსა და სექტემბერში, რომ ძველ და ახალ ნაცებსაც კი მისცენ დავალება, რომ ეხლა თქვენც უნდა მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა და რის ჩანასახიც უკვე გვაქვს. მაგალითად, საერთაშორისო დონეზე გაკეთებული განცხადებები, რომ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა მნიშვნელოვანია. შემდეგ რა თქმა უნდა, ზუსტად ანალოგიურად, როგორც მაგალითად ლელომ ეხლა დაუკვეთა კვლევა და კვლევას ათქმევინა ბრჭყალებში და დააწერინა, რომ მოთხოვნა არის საზოგადოებისა, რომ ოპოზიცია მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ასე დააწერინებს გვარამიაც, ასე დააწერინებს ნებისმიერი სხვა ნაციც, შემდეგ გამოვლენ და ინტყვნენ, რა ვქნათ ხალხო, უცხოეთიდან გვიდგეს მოგვიწოდეს, რომ დემოკრატიისთვის ეს არის აუცილებელი, რომ ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში და ასე თავისივე ნათქვამს და თავისივე ერთხელ გაკეთებულ განცხადებას შეიძლება როგორც აქამდე გაუკეთებიათ. ამაში ხო, როდესაც ნოდარ დუმბაძის სიტყვები რო გავიხსენოთ, შუბლის ზარგი რო გაწყდება, მე ცხოვრება მარტივდება და ამათი ცხოვრება ძალიან გამარტივებულია. კიდევ ერთ საკითხზე უბრალოდ მოკლედ გვინდა გთხოვოთ შეფასება, რადგან დრო ცოტა გვაქვს, ეს არის ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული საბოტაჟის და თხულსაქმიანობაში დახმარების საქმე. დღესაც საზოგადოება ისმენდა ჩორჩანის მოსახლეობის განცხადებებს იმის თაობაზე, რომ მკვეთრად გაუარესდა მათი მდგომარეობამ საბუშაკოს ჩადგმის შემდეგ და რეალურად მათ ეს ტერიტორია დაიკარგა, მათ აღარ აქვს ცნობა არც დღეზე და გადაადგილებაც არის შეუძლებელი. მაინც რით აიხსნება ესეთი ყველასთან შეუთანხმებელი გადაწყვეტილება გახარიას მხრიდან, რა ვარაუდები არსებობს?
არსებობს. ძალიან მოკლედ რო ვთქვა, ჩვენ ვიცით, ჩვენ გვაქვს ორი ფაქტი. ერთი ფაქტია, რომ 2008 წლის შემდეგ ორი საგუშაგო გაიხსნა ოკუპირებულ ტერიტორიებთან და ამ საგუშაგოების გახსნას ტერიტორიების დაკარგვა არ მოყოლია. ამავდროულად გაიხსნა მესამე ჩორჩანაში, რომლის ინიციატორიც იყო გიორგი გახარია, რომელმაც არავისთან არ შეათანხმა, არც პრემიერთან, არც სამთავრობო გუნდთან, არც საპარლამენტო გუნდთან, მით უმეტეს არ გაითვალისწინა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის რჩევა, მოწოდება, რომ შესაძლებელი ამას ესკალაცია მოყოლოდა და მილიონი კვადრატული მეტრი დაიკარგა ჩვენი ტერიტორიისას. მოსახლეობას ეხლა აღარ აქვს შესაძლებლობა, რომ გადაადგილდეს თავისუფლად და სხვადასხვა საჭიროებებით და სხვადასხვა სამეურნეო თუ არასამეურნეო მიზნიდან გამოიყენოს ეს ტერიტორიები. ეს არის ორი ფაქტი, ორი მოცემულობა. ამ ყველაფრის სათავეში ინიციატორი იყო გიორგი გახარია. ეხლა გიორგი გახარიამ ეს თავისი ინიციატივით, შეცდომით გააკეთა თუ მიღებული დავალების თუ პირდაპირ დანაშაულებრივი ქმედებით ეს კითხვა არსებობს და ამ კითხვას უნდა გაეცეს სამართლებრივადაც პასუხი და ამავდროულად უნდა გაეცეს საზოგადოების წინაშეც კეთილი უნდა ინებოს ამ ადამიანმა და ერთხელ მაინც გამოვლინდეს სიმართლე ილაპარაკოს. და არა ისე როგორც საგამოძიებო კომისიის ფარგლებში თითოეულ კითხვაზე სხვადასხვა ერთმანეთსგან პირდაპირ წინააღმდეგობაში ყო პასუხებს რომ სცემდა. მადლობა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე არჩილ გორდულაძე იყო ჩვენი სტუმარი.